ისლანდიის ვულკანი ისევ გააქტიურდა დიდი ოდენობით ფერფლი ბრიტანეთის მიმართულებით გაიფანტა. დახურულია ინგლისის ჩრდილოეთ ნაწილის აეროპორტები, ირლანდიის და შოტლანდიის აეროპორტები. Როდემდეა მოსაოდნელი შეზღუდვების გაგრძელება და რა მატერიალური ზარალი მიიღო დიდმა ბრიტანეთმა? ნახეთ ხათუნა გაბიევას სიუჟეტში. ისლანდიაში ვულკანის ხელმეორედ გააქტიურებას დიდი ბრიტანეთის ავიაციაში მნიშვნელოვანი შეზღუდვები მოჰყვა. ვულკანური ფერფლის გავრცელების გამო დახურულია აეროპორტები ჩრდილოეთ ირლანდიაში, შოტლანდიასა და ინგლისის ჩრდილოეთ ნაწილში. თუმცა დღეს რეისების მცირე ნაწილი მაინც შესრულდა. Britain's meteorological სამსახური სამაქალაქო ავიაციისთვის დამაიმედებელ პროგნოზს ვერ აკეთებს. Სპეციალისტთა ვარაუდით შეზღუდვები კიდევ 5 დღის განმავლობაში გაგრძელდება. Rmturi is skeli pena didi britanetis mimartulebit moitsebs. Sore da amis gamo transportis departamentma shua dgheze sagangebo press releasis gaurtsela. Londonshi dgheidan samshabatamde mosaodnelia umskhulesi aeroportebis dakhurva. Islandiashi vulkanis gaaktivurebisa da arasakharbielo meteorologiuri pirobebis gamo britanetis sahaero sirtseze shezghudobi gaurtseldeba. Natkomia gaurtselebul press releasshi. Islandieli geologebis monatsamebit rats seismurtsulebebze dakurvebis shedegia vulkanis aktivoba shesazula kide upro gadzliertes. Amapkveuli ferplis simaghle უკვე მიაღწია 6 კილომეტრს. გარშემო 150 კილომეტრის მანძილზე ყველაფერი მტრის სქელი ფენითაა დაფარული. ფერფლის სიმაღლემ მოიმატა, თუ 2-ოდე დღის წინ იგი მხოლოდ 5 კილომეტრი იყო, ამჟამად უკვე 6 მიაღწია. ლავა მცირე ოდენობით მოედინება, მართალია, დიდ ცვლილებებს ადგილი არ აქვს, მაგრამ არ გამოვრიცხავთ ახალი ძალით ამოფრქვევა კვლავგან მეორდეს. ისლანდიის ვულკანის გამოღვიძებამ აპრილში ევროპის სამოქალაქო ავიაციას დიდი ზარალი მიაყენა. აპრილის შუა რიცხვებში ერთი კვირის განმავლობაში 100,000-ობით რეისი გადაიდო. მას შემდეგ ევროპის მიმართულებით ფერფლის დიდი ოდენობით გავრცელება პერიოდულად მაინც ხდება, რასაც სატრანსპორტო ხერხებებიდან მგზავრებისთვის შექმნილი დისკომფორტი მოსდევს. იმ დროს, როცა ფერფლის ამოფრქვევა გრძელდება, ყოველთვის არსებობს საავიაციო შეფერხების რისკი. თუმცა ეს მაინც ქარის მიმართულებასა და სიჩქარეზეა დამოკიდებული. ვულკანურ ფერფლს თვითმფრინავების, ძრავების, ელექტრომოწყობილობებისა და დამცავი მინების დაზიანება შეუძლია. დიდი ბრიტანეთის ტრანსპორტის სამინისტრო უწყვეტ რეჟიმში ეწევა მონიტორინგს. ეს ხელმძღვანელთა თქმით, ვითარება გამუდმებით იცვლება, მაგრამ პრიორიტეტი მგზავრთა უსაფრთხოება უცვლელი რჩება.